چرا بخورم دیمارم خورا هاگه چه یارمی میکچه بیا بورت ایبا ده گوید تا کن این خواک کنده چه چه اولی تو براد کت خولو بیانم خواه ده موویس مین رازه ای خواه رازی چخیب دن ده را خواه چه سوان تاور ایبا ده براد کت خواست ده میره خواه رو برسی خواه და იქ გვერდთა კამერიდან და გიგაგუნეს და გითხეს რომ არა ნუ გვერდთა კამერიდან ვერ მეთქოდენ და ხმა 15 ისმის კელი კედლებია მაგრამ მიხვდი რა რაღაცა ხდებოდა და პირველი ტელევიზორი შევხედე და რა განცდა ქონდა იმ პირველი ემოცია გამიკვირდა არა ხთოვანება და ასე უნდა გაგეთი არ მქონია გამიკვირდა გაგიკვირდა რო თქვა თუ გაგიკვირდა არა გამიკვირდა რო გადაწყვეტილება მიიღო ხო Nikolozi, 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 ჩავალაგ ვერ წამოვიღეთ, იმიტომ რომ ხვალ უნდა მოვაკითხოთ რაღაცა. ბევრი ნივთები, ნივთები რა ანუ ცირთაჭი ამ ციგნების სტატიები და ნაწერები. ეგენი ვითხოვე, ჩავდე ყველაფერი და წამოვედი და მე რა მითხრეს რომ 23 რიცხვით არის შეწყალება, შესაბამისად 12 საათამდე 12-ამდე აქ უნდა იყო. არ გითხოთ. და გაიწელა ეს რა 12-ამდე? ლაპარაკობდით. მე და ბიჭი ბადრაკის ფერს მეწაოდი ჰაერზე ღამის წარ მინახავს დიდი ხანია პირიქით საინტერესო იყო დაკვირვება ეს კარი რო გაიღო რომელ ესა მაგისთვის კარგად არ ვიყავი მზად იმიტომ რომ ბევრი ხალხი ისეთია ციხისთვის ცოტა უცნაური შეგრძნება პირველად მახსოვს სასამართლოდან სასამართლოზე რომ მიმიყვანეს რამდენიმე თვის მერე იქ რომ ნახე ბევრი ხალხი აი უკან წავედი იმიტომ რომ უცებ რაღაცა ისეთი კონტრასტი იყო რომ გადაჩვეული ვიყავი ბევრ ხალხს მაგრამ ხო აკაც იგივე შეგრძნება მქონდა როგორ და მოქცეული ხალხი კარგად არ ვიცოდი სინამდვილე შეხაც არ ვიცი სწორად ვით მოიქეცი თუ არა მაგრამ როგორც არის ერთი წელი ძალიან სწრაფად გადის შიგნით რუტინა რომ მოიწყო და კონდეს და რა ხო რაღაცა უნდა აკეთ მეთან არ შემიძლია რა რაღაცა არ აკეთო და ამიტომ რაღაცა რამდენიმე მიმართულება ვიჭირე რომელიც იყო ჩემი რუტინის ნაწილი ეს მარტო კითხვა არ არის იმიტომ რომ კითხვა ანუ რაღაცა საქმე უნდა კონდეს მე ავირჩიე მაგალითად ერთ-ერთი ასეთი საქმე იყო წონაში დაკრება იმიტომ რომ ჯერთი პეური ვიყავი წონაში და ზედმეტად და მერე ისეთია რა საინტერესო გამოწვევა რომელსაც უნდა ებრძოლო ყოველდღიურად და როცა ვარია სასწორი როცა არის ექიმის კაბინეტში დინამიკას ამოწმებ რამდენად წარმატებული ხარ ამიტომ რაღაცა ხაზი კონკრეტული რომელსაც მიყვები და რაღაც დანიშნულებამდე უნდა მიგიყვანოს ესეთი როცა არსებობს ეს ძალიან კარგია ნუ კითხვა ყველაზე დიდი ნაწილი იყო დღის პრინციპში ტელევიზორიც მაგრამ არა უზომოდ ყოველდღიური რუტინა როგორი იყო? ძალიან მიხვდი რომ ყველაზე საძაგელი რამე არის ჭურჭლის რეცხვა, ეს საშინელებაა და ამიტომ ძალიან სწრაფად გადავედი ერთჯერ, მარტო ერთჯერად აი რო გადაყრი ეგრევე ისე ჭურჭელზე. რუტინა იყო ასევე კვებითი რეჟიმის მოწესრიგება და ძილის რეჟიმის მოწესრიგება, ორივე ძალიან მჭირდებოდა და ორივე მოვიწესრიგე. რუტინა, ნუ ხო რა დაალაგება ყოველ დღე არ ვალაგებდი ვერ მოგატყუებთ არც ეგ არ მიყვარს მაინც და მაინც ნუ აბაზანაზე გასვლა კაც არ არის სამწუხაროდ ამ დაწესებულებაში არ არის ეკოლოგიური ფუფუნება საუბედუროდ ეგ ყველაზე მძიმე ნაწილი იყო ამ ყველაფრის მაგრამ ნუ მთავარი არის რომ ადამიანები უნდა გაიცნო ვინც იქ არიან
ისთანაც კომუნიკაცია გააგეს არის ბადრაგი და ეს არის სამედიცინო ნაწილი და მე ვფიქრობ რომ მე როგორც ვიცი ორივესთან ძალიან კარგი ურთიერთობა ქონდა ხო სწორად ისი კარგი იმიტომ რომ ჯერთი რატო უნდა მქონოდა ცუდი იმიტომ რომ მართლა კარგი ადამიანები შემხვდნენ მე ყოველ შემთხვევაში და ამას გარდა ეს არის ხალხი ვისთანაც ატარებ თელან პერიოდს გარემოსთან შეგუება ადამიანურად არ გაგიჭირდა ჩემთვის არა არის ორთული ადაპტირება ზოგადად მარტივად ვადაპტირდები ამას გარდა შეიძლება ვინმეს ეგონოს რომ ესეთი ძალიან კომუნიკაბელური და ესეთი გახსნილი და ნაცნობი საკმაოდ მიდრეკილი ვარ ასე ვთქვათ სიმკვდროვისკენ და ჩაკეტვისკენ მარტოობაც მიყვარს ამიტომ განსაკუთრებული სირთულე ეს ჩემთვის არ იყო თვალსაზრისით რომ როგორ არ იყო რა თქმა უნდა მაგრამ თვალსაზრისით რომ ჯერ ძალიან დაღლილი შევედი და ამიტომ პირველი რამდენიმე თვე ნამდვილად ვისვენებდი ნამდვილად მაგრამ ამას გარდა ნუ ადამიანმა უნდა შეძლოს საკუთარ თავთან დიალოგი ყველაზე ხშირად რაზე ლაპარაკებდი საკუთარ თავს ნუ საკუთარ თავთან ლაპარაკი ჩალაჩდეს და ჯღერს ნუ ფიქრობდი ბევრ ამეზე ძალიან ჩემ შვილების მომავალზე სწავლას და ასე შემდეგ ეს ერთ-ერთი ეს შეიძლება ითქვას რომ ჩემ ცხოვრებისთვის ის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამეა მიმდინარე პროცესებზეც იგივე ამ რაც ახლა ხდება განსაკუთრებით ევროინტეგრაციის მიმართულებით ტელევიზიაზე ტელევიზია ღელვისაგან იყო ჩემი ძალიან ძალიან ნერვიულობდი იმაზე რომ ესე პასუხისგებლობა მაინც ვერ მოიხსენი რა იმიტომ რომ ხვდებოდი უკვე რომ ძალიან ცუდი მდგომარეობაა მაგრამ ჩემს გამო ეს ყველაფერი უჭირავთ ადამიანებს არა და ერთ-ერთი მთავარი ფუფუნება იქ შესვლის ჩემთვის იყო ის რომ ბოლო-ბოლო რაღაცა პასუხისგებლობას მოვიხსნი გავთიშავდი ამ რაღაცა პასუხისგებლობის ბლოგ სტრინში რომელიც უგაწევა იქ კიდევ უფრო არსი მოხდა სინამდვილეში თან ხედავდი ამ ხალხს ასე და თან ვერ ვეხმარებოდი რაღაცა ნუ არავის არ ჯერა ალბათ რომ მე არ ვერეოდი ამ პერიოდში ტელევიზიის საქმიანობაში ნამდვილად არ ამთქმავდა თუ ვინმე რამეს კითხავდა პასუხობდი ისე არა ცხადია და მე მგონია ზოგადად რომ ამ გუნდმა აჩვენა რომ ყველამ თითოეულმა თქვენთანმა და ყველამ ერთად ჯამში რომ მათ შეუძლიათ ლიდერობა თავისი საქმის ეს არის უკვე ხალხი რომელიც არამარტო პროფესიულად შედგა არამედ შედგა როგორც ის ვისაც შეუძლია გაუძღოს წინ ნებისმიერ საქმეს. ამიტომ მე ამით ვამაყობ უფრო მეტად ვიდრე იმით რომ ეს ტელევიზია გავაკეთე მოკლე დროში და ასე შემდეგ. ამით უფრო მეტად ვამაყობ და ამიტომ თავისუფალ ცურვაში შენი პირში ასე თქვა უნდა გაუშვა ყველა შემთხვევაში. თუ მისთვის კარგი გინდა ადრე თუ გვიან ის უნდა გააკეთე. მე მსმენია ხოლმე რომ პირველ პერიოდში განსაკუთრებით პატიმრობის რაღაცა კალენდარზე სუდღეებს ხაზავენ და აი ეგ არის პირველი აი ეგ არის უმთავრესი შეცდომა რომელიც არ უნდა დავუშვა მე არ მიფიქრია საერთოდ არ მიფიქრია რა ვიცი ხა შეიძლება რაღაცისთვის დაუჯერებელია არასოდეს არ მიფიქრია იქ შესვლის პირველივე დღიდან რომ მე ვინმე უფრო ერთი დღით ადრე მაინც გამომშვებდა გეუბნებით რა ხაზავდი ჩემს ასე ვთქვათ გონებაში მონახაზი იყო უდო ეგრეთ წოდებული მიწევდა სადღაც მე მგონი მარტში და იმას ვფიქრობდი რომ აი ალბათ არ გამიშვებენ და აი მაღაზია როგორ გავახურო ახლა იმიტომ რომ მიზეზი არ იქნებოდა არ გაშვების სინამდვილეში და ნუ აი მაგით ვფიქრობდი აი როგორ გამოვიყენებ სტრასბურგის არჩელისთვის მაღაზიას როგორც ერთ-ერთ არგუმენტს ნუ თუ გავიდოდი ესე ამას კიდე დაუშვებდი მაგრამ მანამდე არა და რო გითხრათ რომ არ მიფიქრია რომ შეიძლება უცებეს მოხდეს თუ რაღაც ახლა დაშვებით მაგრამ დღეები ითვალეთ და ალბათ გავალთ არაფერთან შეიძლება ეს კატასტროფაა უბრალოდ მოლოდინის არა თითქმის არა თითქმის ჩვენი ექიმი როცა არის შიგნით ეს ფსიქიატრიც არის და მე ყოველას უწოდებ აუცილებლად მარტო შიგნით არა გარეთ ყოველსაც რომ ეს სიცხული არ არის ადამიანები უნდა კონსულტაციებს უნდა გადიოდო მით უმეტეს ციხეში და შესანიშნავი ექიმი იყო და რა თქმა უნდა თულამე პრობლემა მქონდა მას ვეუბნებოდი და ეს ჟარფერი არ არის სირცხვილი პირიქით სირცხვილი ის არის რომ მე გარეთ მქონდა ესეთი პრობლემები დიდი ხნის განმავლობაში და ძალიან გვიან მივედი ექიმთან რჩევისთვის და მიშველა მარჩევა მაგრამ სამაგიეროდ რაღაცა პერიოდმა ისე გაიარა რომ საზოგადოება შეატყობდა ამას რომ სერიოზული პრობლემები მქონდა სახეზე იყო ეს მაგრამ ნუ კულტურა არ მეყვა საერთოდ რომ
Anca ასული ყავი ეთერიდან, ან სული ყავი სპეციალისტთან ხო? ერთი წელი, ერთი ხვედა. აი ამ პერიოდში რა გადააფასე? Razı da pikirdi sıxanayrat da sıxanayrat çeyafasa. Ujerti miuxti ro ashtrat sixe arar dasasuli, saertot, saertot ara. Anu dasuli albat aravistvis arari, magram es is arari razets es es rasas es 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 sashinla cheileba adamiani elodebodes es arari. Ну, албатე იმიტომ რომ მზად ვიყავი, ამისთვის ძალიან დიდი ხანი ამის მოლოდინი მქონდა და რაღაცა ვთქვა, წინასწარი შემზადებები მქონდა ამისთვის ავტოტრენინგები რაღაც, მაგრამ ესე არ არის. Და ასევე მივხვდი ძალიან საინტერესო დაპირება იყო ჩემთვის, რომ მე მეგონა რომ ადამიანები რომლებიც ფიქრობენ რომ ისინი უსამართლო პატიმრები არიან, მათ უფრო უჭირთ. Შესულა ეს სხვა შემთხვევაში ესეც არის, მაგრამ მე სამ დამეხმარა პირიქით. მე იმის განცდა უფრო მომიღებდა ბოლოს, რომ აი დამნაშავე სირცხვილის განცდა საფუძვლი შვილების წინაშე, მაგრამ მე ვიცოდი რომ ხა მე თავისუფალი ადამიანი ვარ, არ ვიცი სამ კიდეს ხელი უბრალოდ და შემაგდეს შიგნით და შეიძლება ნებისმიერს დაემართოს. ეს არ არის ჩვენი არჩევანი, ჩვენ ამას არ ვირჩევ. რაზეც ჩვენ ზემოქმედების შესაძლებლობა არ გვაქვს, ამას ნერვიულობა და თავისუფლად ეს უბრალოდ არ გვაქვს. ეხლა როგორ გაგრძელდება შენი საქმე? იმიტომ რომ უზენაესი სფერა სტრასბურგში საქმე აუცილებლად წავა. ნებისმიერ შემთხვევაში რა თქმა უნდა, მე ყველა შემთხვევაში დავამტკიცებ ჩემს დანაშაულებას, იმიტომ რომ ვარ დანაშაულო, აუცილებლად დავამტკიცებ. Strasbourg-ის მეშვეობით უფრო ადრე სისტემის დანგრევისთანავე, ეს არ ვიცი ზუსტად, მაგრამ დავამტკიცე ყველა შემთხვევაში. იმიტომ რომ მე არ ვარ ვაპირებ ამის დაკარგვას. მე ჩემ შვილებს უნდა დავამტკიცო ჯერ ერთი, რომ მარტო მე კი არ ყვები რომ დანაშაულო ვარ, არამედ ნამდვილად დანაშაულო ვარ. ხო და მე პასუხისგებლობა მაქვს ანდროს წინაშე, მას კი ჯერა ეხლა, მაგრამ მინდა რომ ობიექტური და მიუკერძოებელი ხარისგან კონდეს ეს ინფორმაცია და არა ჩემ მომხრე. აი მოსამართლეებს ასეთ ხოლმე, ლაშა ჩეკვაძეს, სააპელაციო მოსამართლეებს. არაფერს არ ვეცდები. შენი გადაწყვეტილების მერე ერთგვარად დაისაჯა, ჩეკვაძე აღარ წაიყვანეს. ამას იმსახურებდა. ამას იმსახურებდა და ამას იმსახურებდნენ ისინი, ვინც დაასანქცირეს, თუშებს დაასანქცირებდნენ ისინიც იმსახურებდნენ. უბრალოდ საშუალო რგოლმა ამ ქვეყანაში პროკურორებმა სხვა შორის რომლებიც ასევე იმსახურებენ, უნდა გააცნობიეროს, რომ ისინი დანაშაულის სამსახურებრივი დანაშაულის ჩადენისთვის ადამიანები უნდა დაესაჯა. ეს ასეა და ესე უნდა მოხდეს. მე რა შეხებ ჩემი შეეშინდება მურცერც, მე აბსოლუტურად არც მახსოვს ეს ეგენი, ეგ ადამიანები საერთოდ. საერთოდ არ მაინტერესებს მათი ბედი. მათ საქმე იქნება სახელმწიფოსთან და ისე განჯის სამართლიანი სასამართლო და ნორმალური ევროპული საქართველო მათ ბედს, როგორც ისინი მსახურობენ. მე ამასთან ხელი არ აქვს. ქვეყანაში მიმდინარე მოვლენები როგორ ჩანდა შენი საქმიდან? რთულად. როგორ ჩანდა დაძაბული? რთულად ჩანდა. ბევრი ძალიან არასასიამოვნო ამბავი მოხდა. მათ შორის იმ ადამიანებშიც, ვინც ხელისუფლებას არ გულისხმობ ხოლმე, ხო? რთულად საყურებელი იყო ეს ყველაფერი. რთული იყო ისიც, რომ მე არაფერი არ მithkoms ამასთან დაკავშირებით, საბსოლუტურად შეგნებულად თქვენი ბევრ საკითხთან დაკავშირებით და ნუ გასაგებია ალბათ ზირთაც შენასაც გულისხმობ, შეგნებულად გავაკეთე, იმიტომ რომ ადამიანები თვითონ უნდა გადაწყვიტონ. თვითონ უნდა გადაწყვიტონ თავის ბედი, მოკლედ და კონკრეტულად. მithkomet ეს ციხიდან მე ზოგად გონია, რომ ეს ციხიდან რთულია. რთულია ადეკვატური რჩევების მიცემა, იმიტომ რომ ნუ ყოველ შემთხვევაში იმიტომ რომ მარტო იმის ცოდნა, ფაქტების ცოდნა, იმისი რასაც მიყვებიან ის ადამიანები, ვისაც მე ვენდობი, ეგ არ არის საკმარისი, ხო? ადგილზე უნდა იყოს და კანით უნდა შეიქცე. ამიტომ მე არ მივეცი ჩემ თავისუფლება, რომ რამეში ჩაურეული ხავ სერიოზულად. ერთ ფიოლჯერ შეიძლება გამექცა სიტყვა, მაგრამ ნუ ისე უფრო ზოგადად, მაგრამ მე მგონი ეს სწორი იყო უფრო. ასე მგონი.
მარტის მომლენებს რომ ვყურე ტელევიზორში რა განცდებიანდა რუსულ კანონს როცა ქუჩაში აპროტესტებდა ხალხი და ისტრა ყველანაირი მაგრამ აი თუ რამე გადავაფასე და თუსოთ არ გადავაფასე ბევრჯერ მითქვამს ეთერშიც და ისე და სპირაც აუბრებშიც რომ ეს არის თაობა რომელიც აბსოლუტურად განსხვავებულია ჩვენგან სამთო ჩენზია და სხვა მომავალი აქვს მათი მეშვეობით უნდა ვეურთიერთოთ გარე სამყაროს და მათი ხედვა გარე სამყაროს არის ცოლის სინამდვილეში ჩვენ მეც შენც შენ ჩემზე ბევრად პატარა ხარ მე საბჭოთა კავშირში დაბრუნებული ვარ მე ვებრძვი ჩემ თავში 13 წელი ვცხოვრობდი ქვეყანაში მაგრამ ძალიან დიდი პერიოდია როცა ადამიანი იწობს ძალიან ბევრ რამეს ხო მე ვერძი ჩემ თავში რაღაცებს რასაც ცნობიერად ვიცი რომ არასწორია და ფილტრავ ამას ყველაფერს მაგრამ ინსტინქტურად მოდის ხოლმე და ვცდილობ გავაჩერო ან ზოგჯერ ვერ ვაჩერებ ხოლმე ამათ ეს არ აქვს ესენი თანამედროვე სამყაროს ორგანული ნაწილი არიან არაფრით განსხვავებული ამერიკელი ბავშვებისგან გერმანელი ბავშვებისგან ფრანგული ესენი არიან სოფლიოს მოქალაქეები ჩვენ არ ვართ სოფლიოს მოქალაქეები და ამიტომ ამ ბავშვებს უნდა ვაცადოთ რომ სოფლიოს მოქალაქეებიც იყვნენ მაგრამ თან თავის სამშობლოში იცხოვრონ ეს არის ჩვენი ვალი სინამდვილეში მე ესე უყურებ ყველა დღევანდელი პოლიტიკოსის თუ საზოგადო მოღვაწის თუ აზრის ლიდერის საქმეს აქამდე უნდა მივიტანოთ ამ ბავშვებამდე ჩვენი ქვეყანა დრამატ მათ უკეთესად ესმით ახლა რაც გინდათ ის თქვით ქანა იმას ვამბობ რომ ჩვენ ნაკლები თავდადება გვაქვს ნაკლებად ვიყავს სამშობლო შეიძლება მეტადაც ვიღაცას და ნაკლებად თუ ამჟამად მაგრამ ის არის საქართველოს მომავალი ლაპარაკობს ამ ენაზე ჩვენ საუკეთესო შემთხვევაში აწყობ ვართ და უარეს შემთხვევაში და ხშირ შემთხვევაში წასულ ამიტომ უნდა ამათ უნდა უყუროთ რეალურად და უნდა გავყვეთ უნდა გადავეფაროთ პირველ რიგში მე მაგალითად ლაზერ გიორგიანდისის ამბავს განვიცადე ძალიან ჯერთი არანორმალურად მომწონს ძალიან მაგარი ბავშვია სხვა ძალიან და ზუსტად ეთქობა რომ იღიმის ცხადი ხდება რომ არც არავის დამწველი ეს ბავშვი არ არის არის გულღია კარგი და რა ვიცი მამა როგორც არის საქართველოს მომა აი ეს თვალებზე რაღაცები რა ისინიც კი მომწონს უკვე მისი ხათრით ხო და ამიტომ აი დაუბრუნდები შენ შეკითხვას ბევრი განცდა მქონდა შიშის ჩათვლით ასე ყველაფრის ჩათვლით უმძიმესი დღეები იყო მაგრამ არანორმალურია მაგის განცდა დატოვა ამან და შესრულებული მისიისაც რაღაც თვალსაჩინო ამ ქვეყანამ შობა თავისი მომავალი და ეს აი აგერ არის ეხლა ერთადერთი დარჩა რომ ხელი არ შეუშალოს და თავისუფალ ცურვაში გაუშვას რამენაირად არ დააღჩოს სიყვარულით ჭყალებში ხელისუფლების პოლიტიკა რუსეთთან დაახლოების შენთვის ალბათ ეს იქნება და ეს აბსოლუტურად ჩვეულებრივი არ მე საჩემს არ არის მოულოდნელი სულიად ეს უბრალოდ ეხა ჩანს გარეთ გამოვიდა თორე ზუსტად იგივე ხდებოდა დარწმუნებული ვარ წლებია უბრალოდ ეს არ ჩანდა და ეხა ომმა ძალიან გააშიშვლა ეს ყველაფერი ხო ძალიან დიქოტომიური გახადა ხო მანიქეველური დიქოტომია გახადა ქვეყანა საქართველოსში ხო მანიქეველური გახდა ყველაფერი ხო შავი თეთრი ასე ისე სხვა არჩევანი არ გაუტოვა და შესაბამისად ეხა ეს ჩანს და ეხა ბევრი ხვდები მე იმას არ ვამბობ ხო ვამბობდი და შემდეგ აღარ მე უნდა ეს ჩემი აზრი არც ამ ნალავს არასდროს ეს აზრი ეს ვიზარდი ამ პერიოდის განმავლობაში შენ ახსენეს შენ რა სიტყვაში შე როგორ მოიქცე ხო არ ვიცი ამას ახლა აქ ვერ ვიტყვი ხა ეს სპეკულაცია ხო რას ვიტყოდი და რას ვიზარდი არ ვიცი ხო რა ვიცი შეიძლება ზედმეტი მომსმოდა აუცილებლად მომივიდა და რაც კარგი არო არ მოხდა. შეიძლება რაღაცა შეწახმარებოდი ჩემ ქვეყანას და იმ ხალხს ვინც ამისთვის იბრძვის, მაგრამ მე ბრძოლა არ დამთავრებულა და ეხაც შემიძლია დახმარება მებრძოლების, ქართველი მებრძოლების, იმიტომ რომ ნუ ესეც არის კრისტალიზაცია იმ ადამიანების ნამდვილი ქართული საზოგადოების, აი 90% ზუსტად ვინც ფიქრობს რომ საქართველო არის ევროპა. აი მომავალი კი არ არის ევროპაში, საქართველო არის ევროპა. აი ეს არის ქართული საზოგადოება, რომელიც იშვა. აი როგორც უკრაინული საზოგადო საოცარი რამეა, უკრაინის ომმა შვა უკრაინის საზოგადოება და უკრაინის ომმა შვა ქართული საზოგადოებაც თავისი პასუხისმგებლობით.
აი ყველა სამწუხაროდ 2008 წლის ომმა ეს ვერ ქნა. მაშინ არ ისო ქართული საზოგადოება სამწუხაროდ. ეხლა ქართული საზოგადოება იმ უკრაინის ომმა ამ გლობალურმა ომს პარტიამ კი არა გლობალურმა დაპირისპირებამ სიკეთესა და ბოროტებას შორის შვა ქართული საზოგადოება და შეკრა გაცილებით უფრო მეტად. გაცილებით უფრო მეტად. Ехла бевраты упро ерткваровани, ай рато втки 2008 წლის ომი, ехла бевраты упро ерткварования ქართული საზოგადოება თავის პროდასავლურ მისწრაფებებში და თავის უშიშრობაში რუსეთის მიმართ, იმიტომ რომ უკრაინის მხარდაჭერა ეს არის ღია სიძულვილი, მარტო პროტესტი კი არა რუსეთის და ასეთი არის ქვეყნის მოსახლეობის უდიდესი რაოდენობა, 2-3-ზე ბევრად მეტი. ხო, ეს უზარმაზარი პროცენტია. ეს არის ზუსტად თანამედროვე ქართული საზოგადოების დაბადება. ეს მოხდა სამწუხარო მე ეს ერთი წელი არ ვიყავი, მაგრამ ორი წლის განმავლობაში ესე ნამდვილად მოხდა და ეს ძალიან მაგარი რამეა. ძალიან მაგარი რამეა და აქ ქართული ოცნების ამორჩეველსლით შედის ალბათ, მაგრამ ქართული ოცნების ამორჩეველს მე გავყოფ კოცებად და ამორჩევლებად. კოცები არის ასე ვთქვათ ატომური ამორჩეველი მათი. კოცი არ მიმაჩნია პროდასავლელად, ეს აბსურდია, ოქსიმორონია, შეუძლებელია კოცი იყოს პროდასავლელი, არათავსებადი ცნებებია, მაგრამ არსებობენ პროდასავლელები, ვინც აძლევს ქართულ ოცნებას ხმას. აი მე როცი ხეში შევედი, ასეთი გაცილებით მეტი იყო. და ეხლა ესეთი გაცილებით ნაკლებია, ეს ჩანს. ბოლო პერიოდში ყველა განცხადებაში პარტნიორები ქართულ საზოგადოებას და ხელისუფლებას ყოფენ. ანუ ქართული საზოგადოება ცალსახადა ევროპისგან და ხელისუფლებისგან ამ ნაბიჯებს ვერ ხედავენ. ეს განზრახირულია. საქართველოს რეჟიმი. ცაი პრორუსული როცა ვიძახი და ასე შემდეგ. პრორუსულობა ცეთი სიტყვა, ანუ პრორუსულობა ნიშნავს რომ რაღაცა მოგწონდეს რუსული. ამ გაგებით წინ პრორუსულები არ არის, რატო უნდა მოწონდეს კალაძეს რუსული? რამე მოწონს დოლჩე გაბანა და მილანო. გასაგებია ხო, ამ დამცინავად არ ვიცახებს, მისი საქმეა. და ამაში კარგად ერკვევა სხვათა შორის და ჯობია ამაზე ილაპარაკოს ვიდრე საგარეო პოლიტიკაზე. ამ გაგებით პრორუსული მათ ისინი არიან შემსრულებლები უბრალოდ. რა, ეხლა ისინი არიან რეკრუტირებული რუსეთის მიერ, უბრალოდ ბიძინა ივანიშვილია რეკრუტირებული რუსეთის მიერ და მას არა აქვს სხვა გზა. ის არის ამ პროექტის ნაწილი. შეიძლება დიდი ხანია ამ პროექტის ნაწილი, შეიძლება რაღაც ეტაპზე გახდა. მე მგონი არა დიდი ხანია, მაგალითად 2011 წლიდან კი არა, რაც აქ ჩამოსახლდა მათებთან. რუსებს აქვთ ეს ღრმა და შიფრის აგენტები, რომლებსაც აი ეს პორივით ჩააგდებენ მიწაში და აი როცა საჭიროა, მაშინ აღმოცენდება ის, რა, შეიძლება აცრეულებს მერე. მაგრამ ახლა ამას მნიშვნელობა არ აქვს, ხო? ჩვენ ვხედავთ, რომ ეს არის ის, ვინც აკეთებს რუსულ საქმეს, მაგრამ ამას არ აკეთებს უანგაროდ. ეს მათთვისაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათ სხვა გზა ხელისუფლების შენარჩუნებს არ აქვს. ეს მაინც არ გამოვა ქართული ოცნება ერთ წელიწადში დაკარგავს ხელისუფლებას, გამორიცხულია სხვანაირად მოხდეს. სხვა შორის მათთვისაც ესე ჯობია, რომ ესე მოხდეს, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში იქნება ნგრევა, რომელიც ქვეყანას ვერ მოიყოლებს, მათ მოიყოლებს ნგრევებში. და ეს არ ჭირდება არც ქვეყანას, არც მათ არ ჭირდებათ, მეტირადაც არ მემეტებიან მოგისთვის, რომ რამდენი ხანს არ მოждდარიყავ ციხეში, მაინც განვიდებ და ამას ვეთქოდი, რომ არამედ არ მინდა რომ გაიჭირდოს ნგრევებში მოგრევა, მოხდება თუ მათი არჩევანი ასეთი იქნება. რომ ამ ქვეყანას სხვა არჩევანი არა აქვს, ამ ქვეყანას ერთადერთი არჩევანი აქვს, ეს არის ევროპული საქართველო. ეს არჩევანი მორჩენილია, ეხა მოგცემენ კანდიდატ სტატუსს, არ მოგცემენ, თავი უკვე ითქვა შოლცის პირით. ევროპა ეს არის ლისაბონიდან თბილისამდე მორჩა. ეს დამთავრდა. აი ეს არის დროის სული, რომელიც ჩაიდგა ისტი შოლცის თქმის, შოლცს რომ მოვაყოლოთ, ეს გერმანული ცნებაა, ხო, ესეთ ფილოსოფიური. ეს არის დროის სული, რომელიც გამოკრისტალდა და მორჩა. ეს არ გადაიხედება, ვერ გადაიხედება, ესეთ რამე არ მომხდარა ევროკავშირის ისტორიაში, რომ ეთქვათ ესეთი გეოპოლიტიკური და გეოგრაფიული განსაზღვრება გაეკეთებინა და მერე ეს უკან წაეღოთ. ესეთ რამე არ მომხდარა. ევროკავშირი არის ლისაბონიდან თბილისამდე. ეს მოხდება ყველა ვარიანტში. როდის მოხდება ამაზეა? თუ ეს მოხდება 20 წლის მერე, 20 წლის მერე შეიძლება უბრალოდ თბილისი არ იყოს. ამიტომ ჩვენი არჩევანია ეს უნდა მოხდეს მომავალ წელს. როგორც კი ჩვენ ხელისუფლება შევცვლით, ეს მოხდება
უფრო სტრაფად ვიდრე ეს ხდება მინიმუმ მოლდოვისთვის. შესაძლოა უფრო სტრაფად. Ну, უკრაინას ახლა ისეთი ისეთი დამსახურება კაცობრიობის წინაშე მართლა ზელენსკის. Არა მარტო უკრაინას, სხვა შორის ცალკე ზელენსკის. რომ ახლა რა ვიცი, მათ ისინი ყველაფერს იმსახურებენ, მაგრამ ქართველებისთვის ჩვენ განსხვავებული ხალხი ვართ. ჩვენ შეგვიძლია სწრაფად ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანების სამიცანებთან გამკლავება. ძალიან ჭირი ხალხი ვართ სხვა შორის. Მაგრამ გლევაც უკვე შეგვიძლია სწრაფად. ხო. ამიტომ ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ მომავალ წელს და გავაკეთებთ ამ შტაბზე. ცოტა ხანი დაგაბრუნდა ისე მე-12 დაწესებულებაში. შენი საკანი როგორი იყო, სარკმელიდან რა ჩანდა, რა შეხედავდი? იცი რა, საკანში, სხვა შორის, იქაც უკვირდათ, რომ აი შეგუების ამბავი და შენ. მე კიდე მეცნაურება რომ ეს უკვირთ, მე უცნაურება რომ ეს უკვირთ. მე არა ვარ ეს აზიზი, როგორც შეიძლება იმეზე გონდეს. არც გაზრდილი არ ვარ ეგრე აზიზად, სოხუმში. არც მარტივი ცხოვრებით არ მიცხოვრია. აი ხლაც თუნდაც სანამ შევიდოდი არიყო ჩემ ცხოვრება მარტივი, არც მანამდე. მე როგორც დემნილი რომ წამოვიდი აფხაზეთიდან სამწესანიშნაო ცხოვრები. მე ცხოვრობდი ნაქირავებში, სოლოლაკში. ოთახში რომელიც იყო ჩემს საკანზე, ბევრად პატარა. და სადაც ჩემი საკნისგან განსხვავებით საფერფლაშიც არიყო. ის უნდა გავშულიყავი კარი. ასე რომ ეს არაფერი განსაკუთრებული არ მომხდარა სინამდვილეში. სარკმლიდან ჩანდა რა? ცოტა. სარკმელში შემოფრინდებოდნენ ხოლმე შარშამის წელსაც ვერცხლები და ეს იყო განსაკუთრებული მოვლენა ჩემი ციხეში ყოფნის. ხშირად ხდებოდა ეს მოვლენა საბედნიერო. არა განსაკუთრებული მოვლენა იყო, შესანიშნავი, შესანიშნავი არსება ვერცხლები. სასაიდან გადიოდი ხოლმე? კი. ყოველ დღე არა, მაგრამ როცა მინდოდა ვადიოდი. თავს არ უნდა დააცალო ციხეში არაფერი. რუტინას რომ მოიწყო, მე თავს არ უნდა დააცალო რაც. და ის უნდა აკეთო. არა. სხვა ჩორ შაბათკვირა მიხარა და იცი რა, იმიტომ შეგძნება მქონდა რომ დასვენების დღეებია. ხო, და დასვენ, აი ხვალ და ზეგ რასაც მინდა გავაკეთებ თუ წინა დღეებში. ძალიან მიშლიდნებია. ძალიან ცუდია სხვა ჩორ შინაური ცხოველი გააშე იყო კამერაში. აი მაგალითად, ნუ ძაღლი კიდე გასაგებია, აი კატის ფლება რო კონონდა კამერაში. ბევრად უფრო მარტივი იქნებოდა პატიმრის ცხოვრება. ეზო სად არის? აა, სასეირნო ცხოვრება. მე კრიჩი ვიჯექი ეგრეთ წერდები, ეზო იქ არა. ანუ სასეირნო ადგილი არის შემოღობილი ეზო, რომელიც მხოლოდ სასხედავ ზემოთ. ასე რომ იქ კატები ვერ შემოდიოდნენ სამცხოვრდარა და ეზოში ბევრი კატა არის. ანუ სხვა პატიმრებთანაც არ შეიძლება, თორედ სიამოვნებით. კომუნიკაცია. არ უნდა მინახავს ბადრაგის და ექიმებისგან ადმინისტრაციის გარდა. გარეთ რაქციები იყო ხოლმე ამას გებულია. არა, არ მისმოდა ტელევიზორში ხედავდი. ანუ შეძახილების შესახებ. არის მის ჩემამდე შიგნით გადია და არ იყო ქუჩისგან ჩემი. ოთახი როგორც მე ვეცახდი, ვერ გადავეჩე სულ ოთახს ვეცახდი. კამერასთან საკანს ამ ჩემი ოთახიდან ვეღარ ჩა. კედელზე კონდა ფოტოები ან რა მეგაკრო. კი, ბავშვების სოფოსი და კატების ცხოველების. ელაპარაკე. სხვა ჩორს ახლა რომ მოვდიოდი, ძალიან დავიბენი, იმიტომ რომ არ ვიცოდი როგორ უნდა მოქცეულიყავი, იმიტომ რომ ისე შავეჭკა მქონდა, რომ აი სახლიდან რომ მიდიხარ და რაღაცნაირად უნდა დაემშვიდობოდა. ცოტა მე მე ხვდი რომ ხა ეს სახლიც არ არის. ხო, რაღაც უცნაური განცდა მქონდა, მაგრამ ხო ეს განცდა დამჭა მაინც რომ რაღაც ისეც დავშორდი რომელიც მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის და რაღაცა დიდი ხნის განმავლობაში რაღაცა პერიოდის განმავლობაში ჩემთვის უდრო გარემო იყო სხვა ჯერ საკმაოდ საკმაოდ ნაკენატრებოდა შემწვარი კარტოფილი და ღვინო არაფერი სხვა საერთოდ არაფერი არ მომდომებია სხვა ნაკიღა რა მკითხე ვინ რო გეკითხა გეტყოდი მე არა ხო რა შემწვარი კარტოფილი და თეთრიშ რალი ქვევრის ღვინო. აი ეს მინდა ეხლაც და მეტი არაფერი არ მომეტრები. ზომიერად ჭამდი ძალიან და ბევრი მეძი, ანუ კარგად მეძი და. რაც გაკლდაძილი? კი. ზომიერ ჭამას მოკლდა. უზომოდ ჭამა. უზომოდ ჭამას გადავეჩვი. ბავშვებზე რა ინფორმაცია გაინტერესებდა რა სწავლა როგორ სწავლობდნენ? ეს სწავლა პირველ რიგში სისხლი გაუშრე ამით, რამდენიმეჯერ ვიჩხუბეთ. მე და სანდრო ვიჩხუბეთ ბაიდენის ნიადაგზე.
მევაქებდი და ეს მეუბნებოდა რომ ეგრე არ არის საქმე შე რო კონდიაო ამერიკაში არ მოწონთო ბავშვებს ურეკა ანუ დარეკვა შეიძლება თვეში 3ჯერ 15 წუთი და ნუ სახში ურეკავდი შაბათობით რომ ბავშვები შაბათობით სახში იყვნენ და ველაპარაკებდი სოფელს და ბავშვებს და ნუ თუ საჭირო ზარი მქონდა სადმე გასაკეთებელი ნუ მაშინ რომ გამონახავდი ხოლმე დროს ხო, ფუტმეჩი სპორტი რო ყველასთან ველაპარაკობ ძირითადად ამასთან. შენ მეშინო და ძალიან ამათი ნახვა, ეხლა რო გამოვდიოდი, ეს არის ყველაზე მურტალი განცდა, ორი განცდა ძალიან მურტალი. ერთი ის რომ ძალიან უსუსური ხდები, როცა ვინმე კვდება გარეთ და შენ ვერ ეს რამდენიმე შემთხვევა იყო, ჩემთვის ძალიან ახლობელი ადამიანების და ეს ძალიან მურტალია. ეს შემთხვევაში შეიძლება ჩემი გაყვანა, მაგრამ არ გავედი, იმიტომ რომ არ მინდოდა რომ ხომ ბევრი ადამიანის თან დასწრებით რაღაცა ხელბოლის. Ну, არ მინდოდა, მერჩივნა რომ ეს არ ყოფილიყო. ეს არის ძალიან ძიმძიმე და ცუდი განცდა და მეორეა, როცა შვილები განსაკუთრებით გარდატეხის ასაკში რო არიან და იცი რომ გახვალ სხვანაირი დაგხვდება. ეს ანდრო დაგხვდა ჩემზე უფრო მაღალი. გამოვედროშებდიოდი, პატარა იყო ჩემზე და ნუ ბალჯერ ახლა იყო უკვე წვერი აქ დაპასული და ჩემზე მაღალია და ასე შემდეგ და ძალიან ხო, ცოტა მეშინა და ახლა როგორ ნახავს ანდრო როგორია და შემდეგ. ქექესი კიდე უფრო მეტად მეშინა. იმისი ზოგადად უფრო მეტად მეშინა, ვიდრე ანდროს. Ай, фикровди, ро расветкви, ха ро гавал да, როგორ მოიქცევი? კი, აუცილებლად ფიქრობდი, მაგაზე ყველაზე მეც ფიქრობდი, ჯერ ერთი ბავშვები სულაც ვიყავი ან შემდეგ ეს ამის კი არ მაშინ უბრალოდ არ მინდა და ის გარემო რო თვითონ რა ვიცი ენახათ. ოღონდ ეს რო გაგრძელებული იყო კიდევ დიდხანს შეიძლება შეგვეცვალა ეს გადაწყვეტილება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესეთი ქონდა ეს გადაწყვეტილება ბათან ერთად გადავწყვიტეთ რა თქმა უნდა, თორე შეიძლება დახმარეთ. თუ რომ ადგარეშე შეუძლებელია ჯერ ამის გადაწყვეტა, სადაც ისინი მონაწილეობენ თუნდაც ჩვენ. მაგრამ სხვათა შორის აი ახლა რომ მკითხეს რას გააკეთებო. მე არ ვიცი რას გავაკეთებ, მაგრამ ზუსტად ვიცი რომ მხოლოდ იმას გავაკეთებ, რაზეც მე ჩემი ცოლი და შვილები შეფთან ხდებით. არავითარ შემთხვევაში სხვანაირად არ მოხდება. ანუ სხვანაირი პრიორიტეტი მიიღო ოჯახმა? იცი რა, მე უკვე მივხვდი ამ პატიმროს მე განსაკუთრებით, რომ საკმარისია ამ ადამიანების ხარჯზე თუნდაც ძალიან კარგი საქმეების კეთება. იმას არ ნიშნავს არ ვამბობ რომ კარგი საქმეებს არ გავაკეთებ შემდგომში. მათი ნებართვა მჭირდება იმისთვის და მათი თანხმობა და მაინტერესებს ისინი რას ფიქრობენ იმასთან დაკავშირებით თუ რას გავაკეთებ, რას ვაპირებ და ასე შემდეგ. აზრიც მაინტერესებს ჩელას და ასე შემდეგ, მაგრამ მაგარეშე მე არანაირ გაწყვეტილებას არ მომწონს არ გამორიცხო. ეხა სამსახურს უახლოვდებით უკვე და წეღან თქვი რომ აღარ ვიქნები დირექტორია. ეგ დაამდვილებით ვიცი. იცი რა და როდის მიიღა ეს გადაწყვეტილება? კაიხანია, იმიტომ რომ ჯერ ერთი უკვე მივხვდი რომ უფრო მეტად ტვირთი შეიძლება გავხდე ტელევიზიისთვის ვიდრე შესაძლებლობა. აი დირექტორის ამბავში სწორედ, თორე ბევრი რამე შემიძლია რომ გავუკეთე ტელევიზიას და აუცილებლად გავუკეთე. და უკაც რა ჩემია ეს ტელევიზია თან ახლა სანამ კი არ მივდივარ, მაგრამ დირექტორობაზე ვლაპარაკო. ეს უნდა იგრძნოს ყოველთვის ადამიანმა და უნდა მithumetas როცა მის მიერ შექმნილზე ლაპარაკი უნდა მიხვდეს რომ გაეშვას და გავიშვას. ამიტომ რომ მე ვხედავ რომ ამ ტელევიზიას ჩემ გარეშე მეტი აქვს შესაძლებლობა, რომ მეახც მეტი პოტენციალი აქვს. ჩემთან ერთად ოღონდ მე თუ ვიქნები სხვა კუთხიდან დავეხმარები ამას ყველაფერს, მაგრამ მე მგონია რომ ტელევიზიამ ისეთი რამე შეძლო. ჩემ თავს რო ვაყენებ არამარტო გიორგის ადგილზე, თუმცა გიორგიმ ისეთ რამეებს შეძლო, მას მე არ მოველოდი შეიძლება შემთხვევაში. ყველამ ერთად ისეთი რამე აჩვენა, რომ მე რო ვაყენებ, ასე ვთქვათ, აი ჩემ თავს ამ ვითარებაში სულად არავარ და არავარ დარწმუნებული რომ შეიძლება და იგივე მომხდარიყო. საერთოდ არავარ ამაში დარწმუნებული ხდები, მაგრამ ეს ახლა დაშვებებია და სპეკულაციები. მე ვხედავ რომ ტელევიზია წავიდა წინ. აი როგორი უცნაურიც არ უნდა იყოს, აი მაყურებელსაც როგორ არ უნდა ეცნაუროს, რეიტინგშიც არ არის რო გითხრათ ახლა დრამატული განსხვავება ზოგჯერ პირიქით და
უნდა მისცე განვითარების შესაძლებლობა იმას, რასაც ხედავ, რომ სიცოცხლის ნიშნები აქვს შენ გარეშე, თან ახალი ნიშნები. Და მე მომწონს ეს, რომ ასე და პირიქით ეს უფრო მეტად მომწონს, ვიდრე ჩემი თავი ამ ტელევიზიაში. Ამიტომ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე ხა რაღაცა განცხადებას ვაკეთებ, რომ მივდივარ დირექტორობიდან და აი რაღაცას ვაპირებ, ეს საერთოდ არ არის ასე. ჩემთვის პირველად ამოცანა ახლა მაინც ეს არის. Ay şu logo mu evur sanmış böyle peşinden logo kahkese televizya imdenatlieri rom gaun klaudes pevrat upro martivat sahelis upro propaganda çererti minda utxa çem kolegeps am televiziyese de çems kolegeps şesanişnavi kartulu pozisyonu arxebidan pirdapes şamzilep tkva ro tkven ver xtebit tkven xart ragatsa es gaertianebuli ადამიანების ჯგუფი, ოთხივე არ გულისხმობ. თავისი ენჯოებსაც აფლავდით, თქვენ ვერ ხვდებით აი მას გვერდიდან, რომ მეც ვერ ხვდებოდი, როცა გარეთ ვიყავ. აი ვერ წარმოვიდგენთ, აი ჩოვლებრივ გვარდია ხართ, რომელიც ქვეყნისთვის ომობს. Და ეს არის იმდენად თვალში საცემი, განსაკუთრებით ჟურნალისტების შემთხვევაში და წამყვანებს მედის, ნუ განსაკუთრებით ვამბობ, იმიტომ რომ ეს მაინც თქვენ ყველაზე მეტად ჩანხართ. ენჯოებს და რა თქმა უნდა პოლიტიკოსების და მე კიდე ერთხელ ამბობ, მე ამით შევედი, რომ შევდიოდი და გამოვედი, მიხვდით ისე რომ მნიშვნელოვანი ტექტონიკური რღვევებია პოლიტიკურ სივრცეში. მე არა ვარ ქართულ ოპოზიციონერებზე ცუდი აზრის, ისევ არა ვარ. მიხვდით ისე რომ კიდე უფრო გართულდა სიტუაცია იქ, მე არა ვარ ამ ხალხზე ცუდი აზრის, იმიტომ რომ თქვენ ომში ხართ, ხართ ნუ მეც უკვე ალბათ. ომში ხართ ძალიან დიდ ფულთან, პროპაგანდასთან, უნიჭოსთან, მართალია, მაგრამ რატომღაც თქვენ თვითონ გჯერათ, რომ ეს პროპაგანდა ძლიერია და ხშირად გჯერათ, რომ თქვენზე ძლიერია. ამ დროს რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს? მე არ მესმის მარტო რეიტინგით სერიალების. ეგრე არ არის, მეგობრებო, პროპაგანდის ძალა იზომება შედეგობრივად. პროპაგანდის ძალა არ იზომება ისტერიკებში სწორი ადამიანების მხრიდან. პროპაგანდის ძალა არის შედეგები, რომელმა პროპაგანდისტულმა ხაზმა დადო შედეგი. ტელეკომპანია იმედის მაგალითად, ან რუსთავის. მე ვფიქრობ, რომ არც ერთმა. ასე რომ თქვენ საქმე სადაც ყველაზე კარგად აკეთებთ. ასე რომ გააგრძელეთ ის, რაც აკეთებთ, ყველაზე კარგად გამოგდით.